debajo de la luz, esperamos que contactemos ya. Ori monstruje, to je zase chodilo a sedí. Tam asa skvaga na desíku. გამარჯობა მეგობრებო, ძალიან საინტერესო ივენთი შეჯიბრი ჩატარდა გუშინ. დღეს წერთ ორშაბათია, საქართველოს ჩემპიონატი დრიფტში. მოყვარულებმა ძალიან მაგარი სანახაობა ვნახეთ. მონატრებული ვიყავით ასე ცეცხლს, დუღილს, განსაკუთრებით ტრეკზე და სპორტსმენებმაც ბოლომდე მოინდომეს. ბევრი ავარია ვნახეთ, ბევრი ძალიან მაგარი გარბენი. ბოლოში ცოტა გული დაგწყვიტა, მაგრამ მაინც ძალიან მაგარი იყო. დღეს თავბაწია ჩვენთან სპორტსმენები, მოგვიყვებიან უკვე შიგნით რა ხდებოდა შეჯიბრის მომენტში. გავლებში თითო დეტალს, ყველაზე საინტერესო რამე, რაც ლაივში შეიძლება ვერ შეგვენიშნა, გაგვიზიარებენ და გაგვიზიარებენ როგორ ჩაიერა პირველმა ეტაპმა სეზონის გახსნამ, იმიტომ რომ მე მგონი ყველაზე მეტად ამ დროს ნერვიულობდნენ ჩვენ ბოლო სამი კვირა პრაქტიკულად მათთან ერთად ცხოვრობთ და ვიცით რა სირთულების გადალახვა მოუწიათ. სანამ სტარტზე დადგებოდნენ. ნოდო კოდუა, მელუდ მელაძე, სოკარის გუნდის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა ამ შეჯიბრის და ყველა შეჯიბრის ერთ-ერთი ფავორიტები. ნოდომ გაიმარჯვა, გაამართლა გულშემატკივრის მოლოდინები. მელუდ პატარა ტექნიკური პრობლემის გამო და ცოტა არ გამართლების გამო სამწუხაროდ ძალიან კარგად დადიოდა თელი შეჯიბრი და ვერ დაამთავრა. იდერხელ გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმა. იდერხელ გილოცავ ნოდო. მადლობა, კაი. ეს როგორ ისე ლაითე, რომ ეს რაღაც ვერ დაამთავრა შეჯიბრი. არა, ვერ დაამთავრა, კი არა, ისე მაგრა დავეჯახე მას. ბარიერს რომ ეს მანგანის ვინკოდიც კი დავინახე შიგნიდან. ხდება ესეთი რაღაცეები, მაგის თქმა მინდა. და სულ ახლა სულ ყოველს მაგას ამომხოლმე, ნუ მათ შორის ჩემს მოსწავლეებთან, მათ შორის ენოდოსაც მაგას ეუბნები, რომ ბევრი რაღაც კომპონენტისგან შედგება ერთი მთლიანი შეჯიბრი. დაწყებული ნუ კულისებში ხო იწყება და მომზადება ავტომობილს რაღაცები, ეს ხო იწყება და იწყება და იწყება. და როგორც არ ნადრე მომამზადო ყველაფერი შეჯიბრის წინ, მაინც გიწევს ღამეების წევა არ არსებობს. აი ბოლოს ყოველთვის რაღაც ესეთი გამოხდება, რომელსაც არ ელოდებოდი და ნუ თან მეორე უშუალო შეჯიბრზე არის ის, რომ ყველაფერ თანერთად იღბალი ძალიან ჭირდება. ანუ იღბალი ერთ-ერთი ძირითადი შემადგენელი ნაწილია. შეიძლება აი ყველაფერი იდეალურად იყოს, ყველაფერი იდეალურად ქნა და ერთი რაღაცაში არ გაგიმართლო და ეს ერთი არ გამართლება სავსებით საკმარისია იმის, რომ ჩამოიწერო ნუ მაგალითად ჩემ მაგალითი ზუნდაც მშვენიერი მაგალითი იმის, რომ ქირურგივით ერთდაიგვე ზოლს ხვაზავდის თუ და აი სადაც ხვაზავდი ერთდაიგვე ზოლს, ხო ის ბოლო ზოლი ვერ შემოხვაზე და შემოხვაზე რგოლი ბარიერებზე. Ну, ხდება ესეთი რაღაცეები. ამიცაც არის საინტერესო და დრიფტი მათ შორის, ანუ ყველაზე უფრო რატო არის ყველაზე უფრო პოპულარული რატო გახდა ამ ბოლო დროს, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში, იმიტომ რომ ვერას დროს ვერ გათვლი ვინ შეიძლება მოიგოს. ანუ ვის რა შეიძლება დაემართოს რა, იმიტომ ნებისმიერ ერთი შეხებაც კი რა, ანუ ჩემი მაგალითი ხო მაგალითია, ფინალის მაგალითი ხო მაგალითია, მე თვითონ ოდოს იტყვის ამას რა. ანუ ბუჩკი რა თქმა უნდა ძალიან, ну მე ერთ-ერთი მე ჩემზე ვიტყვი რა გული დამწყე ბუჩკისთან შეხვედრა ძალიან მაგრა მინდოდა, აი ძალიან მაგრა. მაგრამ არ გამოვიდა, მე ამათი ფინალის ყურება ძალიან მაგრა მინდოდა და ისიც არ გამოვიდა ესეთ როგორც და ყოფილიყო. და თუნდაც ის რა ხო აი ოდნავ გადაამლაშა იყო ხო ბუჩკიმ, ანუ შეეხო ნოდოს და ანუ ავტომობილებისა და ზიანდა რომ ну გაჩერდა ხო შეჯიბრი. ხო ну შეხებაც არ და შეხებაც. ამიტომ ამ ვაჯამებ დრიფტის თემა, მაგიტომაც არის საინტერესო რა, რომ ბევრი აგრესია და ყველაფერი წდება 30 წამში. მე შენ გაქვს ძალიან დიდი გამოცდილება, ამდენ წელიწადი ავტოსპორტში ხარ, დრიფტის დიდი ხანია ხარ და ამ შეჯიბრის წინ მე მგონი ყველაზე მეტად იყო ის მოლოდინი, რომ კონკურენცია იმხელა დონეზე იყო, იმხელა ლეველზე იყო, რომ ზუსტად ყველაზე ალბათ ყველაზე მეტად ახლა იყო რთული გაგვერკვია ვინ მოიგებდა. აი ამაზე რომ მოუკვე ხო, ანუ კარგი რაკუსით დანახულია ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ფაქტი ის არის, რომ დონე იზრდება არამეტრობით, არამედ კილომეტრობით, მოდი ესე ვიტყვი, შედარებისთვის, იმიტომ რომ
ძალიან აღლა იწია თამასა ამ ბოლო პერიოდში და ეხლა უკვე სულ არ არის იოლი, ანუ ადრე თუ იყო ისე რომ ვიღაცას ცოტა კარგი მანქანა შეიძლება ყოლოდა და უკეთებლო მაგის ხარზე თუნდაც სხვა უფრო ნიჭიერი ყოფილიყო ან რაღაცა, ესე უკვე აღარ არის, ანუ კარგი მანქანებიც უკვე მომრავლდა. თანუ ახლა ტურბინების ეპოქამ უკვე მაინც კიდე არგინა ეს შემოიტანა, ანუ იოლი ცდომა ტურბინებთან ეპოქამ. ასე რომ ნუ ავტომობილების მზადება უკვე ინდონეზია არის ავტომობილები, როცა სიძლავრეები უკვე გვაქვს. მერე მეორე არა მარტო ავტომობილებს, არამედ თვითონ შეჯიბრების დონეც კი როგორც კი ჩავერთეთ ახლა ევროპის ნაწილში, ჩვენ ხო პირველი გამოსვლები, ნუ ახლა ჩემი პირველი გამოსვლა ალბათ ყველას ახსოვს, თუ ჩავედი ჩოულებრივი ფიყალებში, გრუზინი ვიყავი ორი ხანჯლით, ჩავედი შუშებით და რაღაც 4 და 4 BMW-ს ძრავი, ძალიან საცილო იყო ჩემი ავტომობილი მაშინ და ნუ მაგრამ ეგ დონე იყო. მაშინ წარმოდი საქართველოს ჩემპიონი გავხდი, წავედი რა და დონე იყო ეგ საკმარისი იყო, მაგრამ ეხლა ნუ ეს საკმარისი რა თქმა უნდა არ არის და იმან რომ ევროპას უნდა დავეციოთ, ისინი ძალიან წინ იყვნენ, მაშინ დავეციოთ ქნა და მოიტანა ის რაც დღეს გვაქვს. უკვე კონკურენცია იმ დონეზე გვაქვს, რომ აქ გამარჯვებულები ხო იქ საომრად მზად უნდა იყვნენ ყველა შემთხვევაში, ანუ თამასა ძალიან მაღლა დაიდო და შესაბამისად აბსოლუტურად ყველას მოუწევს ამ თამასას დაეწიოს. სხვა შემთხვევაში ამ ევროპის ჩემპიონატზე ვერ მოხვდება ეგერთი და მეორე იქ მოხვედრაც არის და მოხვედრაც შემდეგ იქ ომი გვინდა ყველა ვარიანტში. მაქვს უკვე იმის ამბიცია, რომ ქართველი მრბოლელები არიან პირველები მსოფლიოში მითუმეტეს ამ მიმართულებაში და შესაბამისად ამ ამბიცია სანამ არ დავეკმაყოფილებ, მანამდე ვიომებ, რომ აი ჩვენი ბიჭები ჩავიდნენ და გაასწრონ მიწასთან. საქართველოს ეტაპის გახსნა ძალიან მომზადებული, იმიტომ რომ ძალიან დიდი კონკურენცია იყო. თვითონ ჩემ გუნდელთანაც კი ძალიან დიდი კონკურენცია მოქვს. ყოველთვის შეჯიბრზე ვართ გუნდელები, ოღონდ სტარტზე უკვე აღარ ვართ გუნდელები, ესე ვიტყოდი, მაქსიმალურს ვაკეთებ, ერთმანეთს არ მოვიდოთ ხოლმე, არც ვართ ისებზე. სამწუხაროდ ფინალს შევეხებოდი, რადგან ბევრი ადამიანი წერს სოციალურ ცილში ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან მინდოდა რომ ჩატარებულიყო ისე რომ გველოვრივეს, ანუ საბოლოო ჯამში ფინიშამდე მისულიყავით. ძალახო ძალიან ჩქარამოდიდა და ავტომობილი ვეღარ შეინარჩუნა და კონტაქტი მოხდა და იმდენად დაზიანდა ჩემი ავტომობილიც, როგორც მე ვერ მოვასწრებდი ადგილას და თვითონ ვახომ აღარ აღადგინა თავისათვის, ანუ აღარ აღადგინა უბრალოდ თავის ავტომობილი და მაქინა გამოდინარე გავიმარჯვე ეს ეტაპი. როგორ იყო ეს წინასწარი მოლოდინი რა? 2 წელიწადია, ეხლა კონკურენციაზე ყველა იწერება, ჩვენც რაც გავუშვით ყველგან არის, რომ აი ბუჩქი ბრუნდება და ძალიან დიდი მოლოდინი იყო გულშემატკივრების ხანდა, შენთან როგორ რა ხდებოდა მაგრამ შე რამდენად ეს მომენტი ქონდა? თრა ორი ვიცი რომ ბუჩქსაც ვესაუბრეთ, ჩვენც გელაპარაკეთ და პატარა დაძაბულობა იყო, რომ აი თან დიდი სიხარულის რომ ძალიან დიდი კონკურენცია დაბრუნდა და ტიტანების ჯახი და როგორი მოლოდინი ქონდა შეჯიბრამდე? ცოტა სხვა დავიწყებ. ჩემი აზრით, მე ვინც ხვდება ჩემს ყველაზე არიან კონკურენტუნარიანია თან მითუმეტეს ჩვენები ბიჭები, ვერ ვიტყოდი ალექსანდრეზე და ყველა ძალიან მაგრები არიან. Ну, ახოსთან ალბათ იყო ხო ეგ მომენტი, როცა მე ვასპარეზობდი ჩემპიონი გახდი საქართველოს ეტაპის, არ იყო და გამოტოვა მთელი ეტაპი და სეზონიც და ანუ ჩემთვის ეს ყველაფერი ის იყო, რომ წინა წლის ჩემპიონი ის გახდა. ის შეიძლება როცა მე გავხდი ჩემპიონი, აღარ ასპარეზობდა და მაქინა გამოდინარი, ალბათ ხალხშიც იყო ეს საკითხი, რომ ვახო რომ დაბრუნდებოდა, შეინარჩუნებდა თუ არა ჩემპიონობას და აქედა გამოდინარი. დაწყება ჩემი აზრით, ჩემთვის ძალიან კაი არის ამ საქართველოს ეტაპის. Ну, наход გაგძელება იქნება კიდე გველის თორცები ორი ეტაპი საქართველოს ჩემპიონატის ორივეს ვიასპარეზე და იმედი მაქვს კიდე შევხვდებით ერთმანეთს. მე დავახო ამ ფინალში ან ნახევარფინალში, ნუ სადაც შევხვდებით, საინტერესო ბრძოლა იქნება. შემდეგი ეტაპები წინ არის და დარწმუნებული ვარ, ბუჩკი ძალიან მოტივირებული არის ბოლომდე აჩვენოს შესაძლებლობები. პატარა არ გამართლება ხდება ხომ თანუ დრიფტის? კი, მე ჩავერთები ამ განხილვაში, იმიტომ რომ ახლა მე მარტო საჭესთან არ ვარ ხო, გარდანაც უყურებ და ზუსტად ზომავ და საზღრავ მილიმეტრებში, რას ვინ სად რას როდის იქცევა და მინდა ღია თქვა, რომ პირველად იყო როცა ბუჩკის სიარული მომეწონა, იმიტომ რომ ადრე მივხვდი იმას, რომ დიდი ფან კლუბი ყავს ბუჩქის, ხო, ნუ ეფექტურად დადის ასე შემდეგ და ზღოლა დადიოდა მაინც ის, რაც არაპროფესიონალურ თვალით არ ჩანს და ეს ეტაპი იყო, როცა უკვე ეს დაზღვევა მოხსნა საერთოდ, იმიტომ რომ იმანაც იცოდა, რომ თამასა სხვაგან არის, უკვე არ გამოვა დაზღვევა და დაზღვევის გარეშე დადიოდა.
ანუ ბევრი იომა და ზღვის გარეშე მით უმეტეს უკვე როცა ნუ დოსთან ჭიდაობა მოუწია აბსოლუტური ნულოვანი და ზღვებით შევარდა, იმიტომ რომ იმ კუთხეში რომელ კუთხეში აღმოჩნდა, ხო? ნუ პრაქტიკულად შეუძლებელი იყო იმ კუთხიდან გამოზრუმა შეხების გარეშე. იმიტომ რომ ნუ თუ ერთადერთი შემთხვევა იქნებოდა თუ ნოდო ბოლომდე არ გამოიყენებდა ტრასას. ანუ ამაზე წავიდა, ვაბანგ წავიდა, ის რომ თუ ნოდო ბოლომდე არ გამოიყენებდა და ის გამოიყენებდა ვახოს გულის ხომ შემთხვევაში ბოლომდე ამ ტრასას, მაშინ იმას ექნებოდა უკვე ოპერატესობა. ანუ გათვლა გააკეთა იმაზე, რომ ნუ იქნებდა ნოდო ბოლომდე ვერ შეავსო ტრასა. საწუხაროდ მან იყო ზონა, სადაც მე გავა. ხო, ნუ ნოდო სტილებად გამოვიდი მაგრამ. ხო, ნუ არ იყო იმის შანსი რა, რომ პოტერი ვინიყო მაგ გამოშორე, ჩემს პოტერი მეუდი იყო, უკვე გამოეთი შავთოთ მეუდი გახდა სპოტერი და საინტერესო მოგვი, ალბათ თვითონ იწყოს უკვე სასპორტო საკითხზე რა ხდებოდა, მაგრამ ესეც სტარტი ავიკეთე. ბევრი კომბინაცია დავდგით, თუ სად რა როდის როგორ უნდა ყოფილიყო და იმის მიხედვით თუ როგორ გამიტარდებოდა მოვლენები, როგორ უნდა ემოქმედა მერე შესაბამისად, ანუ ეს ყველა სცენარი ასე თუ ისე გავლილი ქონა. ე ამ შეჯიბრზე რა დავბრუნოთ, ერთი ძალიან ისეთი სირთულე დაგხვდათ პოლონებს, ამინდი შეიცვალა, რამოდენიმეჯერ შეიცვალა და მოგიწიათ ხანს წვიმაში სიარული ხან მე ნახევრად შრალზე მე უკვე შრალზე გადაწყობა ამაზე როგორ მოერგეთ პროლონები რამდენად შეიქმნა ცირთულები და პრობლემები ამ ამბავმა მე დავიწყდი მაგალითად რომ ჩემთვის 10 ჯერ რთულია წვიმაში სიარული თამეთმეტე საქართველოს რადგან რაღაც შეზღუდვები გვაქვს საბურავების მაგამდე ეს მონაკვეთი უკვე რო ვიცოდით არ მოგვიწია რომ სოზე გველოდა გვევარჯიშა მხოლოდ შრალზე მიწევდა ვარჯიში საკვალიფიკაციო კარტონზე გაჩნდა უკვე ხო აღწდები და მოგვიწია ორი ვარჯიში სავარჯიშო კარტონი გავიარეთ და დავამატებდი მან რომ მე უდმა დიდი როლი ითამაშა ჩემთან მიმართებაში იქიდან გამომდინარე მასწავლებელი მოსწავლე საკითხიდან გამომდინარე რომ ანუ არასწორად ვიწყებდი და საერთოდ ავიჭერი რაღაცები და მემართა და დამეხმარე რაღაცებში გამოვასწორე დავბრუნდი ისე იმ რეჟიმში იქიდან გამომდინარე რომ რადგან ძალიან ძლიერი იყო ჩემი ავტომობილი ძალიან ესე ვიტყოდი, წყალში ძალიან სურავდა, არა კონტროლირებადი ადამიანი გახდა. Ну, საბოლოო ჯამში საკვალიფიკაციო გარბანი პირველი ქულები დავამთავრე, 94 ქულა ვიღე, ცოტა აგრესიულად, უკვე აღარც დავინდი ავტომობილი და აღარც ტრასა და აღარაფერი. Ну, დანარჩენს მეუდი იყოს, როგორ გავიჭირდა საკვალიფიკაციო გარბანი. ჩემი აზრით ძალიან რთული იყო ეგ შემთხვევა, იმიტომ რომ კვალიფიკაცია სულზე ვიარეთ. უკვე წყვილებში ვარჯიში არ მოგვიწია და სამწუხაროდ ვერ ვიმარჯიშეთ, ეგრევე სტარტზე გამოვედით. სტარტზე მე ბაირანი გავიარე, რადგან საპირველი მქონდა საკვალიფიკაციო და უკვე მანდ მე უსვნებოდი რომ ის მონაკვეთი ის რაც იყო თუგა ყველაზე დიდი მონაკვეთი გამშრალი იყო. მე უცსაც ეგ ინფორმაცია წინასწარ მივაწოდე როგორც გუნდელმა და მაგ ქენგანი ძალიან რთული იყო. ხენ ეგ ბოლის დროსაც რამდენიმე მონაკვეთი შვილიყო, რამდენიმე მონაკვეთი მშრალი იყო და რთული იყო ამ ყველაფერი. კი, მიუხედავად ამისა, რთული თუ რაღაც შეიძლება იყოს, იყო აი ეს მონაკვეთები. ჩრელი მონაკვეთები ყველაზე რთული, ხო? მაგრამ ჯობია თოვლი ყოფილიყო. მიუხედავად ამისა, ჟალე არ რაღაც ჯუბია, არა ნაგლეჯ ჯუარი. ერთ მომენტში იჭიდებს, მეორე მომენტში მიცურავს, მეორე იჭიდებს, მიცურავს და ნუ ძნელია ეს ყველაფერი ერთად, ანუ ერთად გურღაც გააკონტროლო თან, ისე რომ გარდა მაყურებელს ხო საერთოდ არ აინტერესებს, ეგ არ აინტერესებს, ჩააყენა გაიარა, ანუ ერთი მთლიანი უნდა იყოს და არ არის ესე იოლი. მიუხედავად ამისა, 94 და 79 ქულა აიღე კვალიფიკაციაზე, ნოდო. საუკეთესო შედეგი იყო, რა თქმა უნდა, პირველად გზა იყო და ნუ ორივე შემთხვევაში ძალიან სანახაობრივი იყო, რა თქმა უნდა, შრალზე გაცილებით უკეთესი იყო, მაგრამ ძალიან კაი შედეგი დადე. ძალიან საინტერესო ბრძოლა იყო შენსა და ხეროდინაშვილს შორის, ამასაც ელოდნენ გულშემატკივრები. წინა 2020 წლიდან გამომდინარე სამწუხაროდ გადაცემათა კოლოფი გამიფუჭდა და წინა დღეს ჩემთან დუელის დროს ალექსანდრე ყველა ვნახეთ რაც მოუნდა, სამწუხაროდ ძალიან დაზიანდა და ვეღარ გააგრძელა ბრძოლა. ის საინტერესო ბრძოლა იყო, ნამდვილად უბრალოდ ერთ დავამატებდი რომ ჩემი აზრით სანდრომ ვიტყვი რომ ძალიან ინერვიულა თან ის გამენათენები იყვნენ ეგენი ჩვენც დაფილები. ვიტყოდი რომ სანდროს არ გავუმართლა იქნებ გამგებ რომ დავამთავრე. ძროა იჯახა რაღაცა პრობლემა ქონდა კიდე ავტომობილს და ბონდი ვერ მოაგვარეს.
ну, нахот имедия კიდе შეხვდებით ერთმანეთს და უფრო кай სანახაობას შეთავაზებთ ხალხსა და ჩვენც უფრო ახლოს მივალთ ერთმანეთთან, რაც გვინდა და თან ვინც არიცის რეალურად ალექსანდრემ მანქანა, აი, ძრავი გატესტა პირდაპირ კვალიფიკაციაზე, არო დილით ჩადგა, არო შეჯიბრიდან 2 საათით ადრე თელი გამე რა თქმა უნდა გათენებული და კვალიფიკაციაზე მოუწია ტესტები და რა თქმა უნდა ამანაც მოხდა. მაგრამ მაგის მიუხედავად ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზადი არა და ბრძოლა ძალიან დაძაბული იყო გარედან მაყურებლის თვალით, მაგალითად ძალიან მესია, მორა იქვე ვიყავ. ნუ მე ცოტა ვეხუმრები ხოლმე სანდოს, არ კარტინგი ასწო, მე გან დრიფტის კარტინგი ყავს, მანქანას რა რაღაცებს მოხსნის ხო, ჩოლებრივი კარტინგი აბსოლუტურად ისე გამოიყურება და ამ ჩატია შესაბამისად მაგის ბანკანა და კარგად დადის და ნუ სანდროს რა თქმა უნდა თვითონაც კარგად დადის რა, მაგრამ ხო ძნელი ესე ბანკანა და ამ თავრო წინა ღამეზე მეორე დღეს გახვიდა ეგრევე და თან გატესტო თანია რომ ნუ იული არ არის. ამ ორთაბზოლაზე ვიტყოდი მეც ორი სიტყვას, ანუ აქვე ვეტყვი ნოდოს, ანუ შეცდომა დაუშვა ნოდომ, ეგონა რომ საბურავები რამოდენიმე გარბენზე გაწვდებოდა და ხეროდენშვილთან როცა გავიდა უკვე ხო საბურავი უკვე იმ დონეზე იყო რომ მაქსიმუმ ერთ გარბენს ეყოფოდა, ანუ ორს არ ეყოფოდა. პირველი გარბენის მერე რო შემოვიდა საბურავი უკვე აღარ იყო და გამოსვლა უნდათ გუნდის წევრებს რომ გამოეცვალოთ და ეს კიდე კანონი დაკრძალული, ანუ გარბენებს შორის ბორბალს ვერ შეცვლი. ანუ ორი გარბენი თავიდან ბოლომდე დაასრულა, მერე გახ საბურავი შეცვლა, შესაბამისად რა თქმა უნდა საბურავი შეცვლა არ მისცეს და მოუწია აბსოლუტურად უპროტექტორო საბურავით გასვლა და ანუ დევნის დროს მე ეხლა ვიდეოებს რო უყურე, მე მაგ დროს ბოქსებში ვიყავ, ვიდეოებს რო უყურე, ეს აშკარად ჩანს, კვამლიც კი არ გასდის ამის, მაგრამ ზაფებით მისდევს და გაუმართლა რომ ისე მოხდა რომ ანუ სანდროს არ იყო კარგად მორგებული, თორემ დიდი ალბათობა იყო რომ მინიმუმ ანმორთაები დანიშნულიყო. მე ვიფიქრე კიდევაც რომ ანმორთაები იქნებოდა და საბურავები გავამზადებინე ბოქსებში რომ მეთქი რომ შემოვა ანმორთაები იქნება, მეთქი გარდაუვალავ საბურავი რომ ქონდა ჩემი უფრო კაი იქნებოდა, სანხოვი იქნებოდა და მე უნდა სწორი თქვა. თან როგორ იყო იცი რომ შემოვედი უკვე როცა მეორე გარბენზე მივდედი, პირველი გარბენზე როცა დავამთავრებთ გრძნობდი რომ უკვე რაღაცა მანქანა აღარ იყოს, აღარ იყო მართვადი და ვიკითხე უბრალოდ საბურავები მაქვს თუ აღარ მაქვს. და ბიჭებმა მითხეს რომ საბურავები საერთოდ აღარ მქონდა, მე უდი მოდის ისეთ თვალებით არ უნდა რომ შეიმჩნევს იმ იქნებოდი იცის რომ კანონი დაკრძალულია გამოსვლა საბურავების. არა გავს გეყოფა, გეყოფა ესე მეუბნებოდა და სტარტზე რომ დავიწყეს, ანუ სტარტზე მდევარი სწორად მიდის და ლიდერის გასაძრომი აქვს, ნუ ყველა მიცით და მე ჩეულებრივად რაც შემეძლო მივდიოდი, ოღონდ ვერ ვეწევდი. სანდრო გაძვრა, გამოძვრა რაღაცებს აკეთე, მე ბოლომდე ჩემი მინდოდა რომ დავწევდი და ვერ ვეწევდი. მე ყველაზე საინტერესო მონაკვეთზეც ვიტყოდი რომ გადაცემათა ყოფი რამოდენიმე ჯერ შევცვალეს, იჩქება ეგება რაღაცნაირად ახლოს მისულიყო, ბევრად ახლოს მინდოდა მისულიყავი. Ну, убрауд მადლობას ვიტყვი და ბედმა გამიხიმა საბურავი საერთოდ არ გამისკდა, იქნებ გამდა რომ დავაფინიშე საერთოდ აღარ მქონდა საბურავი და ну ჩვენი ბრალი იყო. ზაფებით მომივიდა. მე უთ შენ გასვლა გავლებში იყო ერთ ძალიან საინტერესო მომენტი, დევარი იყავი და გაასწარი. ხო, გეტყვი როგორ რაღაცა ერთადერთ შემთხვევაში შეიძლება გაასწრო, როცა დრიფტს დადიხარ, სხვა შემთხვევაში უბრალოდ აკრძალულია თუ გაასწრებ. აგებ მაგ შემთხვევაში როცა ტრაექტორიიდან გავა შენ სიმეოლე ავტომობილი, ანუ ტრაექტორიას უნდა გაცდეს და მარტო მაგ შემთხვევაში შეიძლება გაასწრო. გეგმაში მქონდა ის რომ ანუ ბევრი გეგმა მქონდა, ძალიან რთული გასაყოლი იყო, ღიად ვიტყვი ამას და ყველა მიცის კონსორციას ვეძახით დათიაშვილს. ძალიან რთული გასაყოლია, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე სხვადასხვანაირად იქცევა. ხო ამბობდი რომ იმახსოვრებ რა ვინ როგორ იქცევა და იმის მიხედვით მე ერგები როგორ გაყვე, ხო უკან რა. და დათიაშვილი არის ისეთი მრბოლე, რომელიც ყველა ჯერზე იქცევა სხვა, როგორც მოუვა ისე იქცევა. ამიტომ რთულია გამოიცნო რა სიზამს. ამიტომ ნუ რაღაც ვერსიები ჩემთვის მქონდა და სტარტიდან ჩაყენების მომენტში ცოტა ფანჯარა მინდოდა მქონდა და მე ახლო მაქსიმალურად ახლოს მისულიყავი, იმიტომ რომ მაყურებელს უნდა ეგნახოს საერთოდ, უნდა ის ნახოს რომ ჩამორჩი და მე გადააზღვიე და დაეწიე და რაღაც არ მოსულა ეგ რა, მითხოდეს ზოგადად ჩემი დონის ბოლოსთვის არ მოსულა რაღაც გადაზღვა, ხო? ამიტომ ნუ როგორც კი ჩავდექით პირველივე ვეცადე უკვე ახლოს მისულიყავი და ნუ ახლოს მისვლა და უკვე დავინახე რომ ტრაექტორიას კარგავდა, მივყევი იქამდე სანამ რო გარანტირებულად გადაასულიყო ტრაექტორი და იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში გასწრება არაფერთ არ გამოვიდოდა, თუ არ გადავიდო ტრაექტორიდან, ნუ გავყვებოდი. როგორც კი გადავიდა ტრაექტორიდან, ნუ ესე ვიტყვი, გუდბაი. და
ხმაც ზუსტად ესეთი ქონდა ჩემ ავტომობილს, ანუ ხოველოდებოდი მაგდოს არა როგორ მოხდებოდა და ეგრე მოდების კუროს, ანუ ცეპლენია ამოვაძაღლე ფეხი ესე ვეძახი ჩვენ და გადავეწყო ტრაექტორიაზე, ანუ თავიდან ბოლომდე ტრაექტორით გავიარე, ნუ ეფექტური იყო. ოდიში სოსოსთან რა მექნა, ახლა იმან დაკარგა რა ქვია მართვა და არა მე მაგ შემთხვევაში, მაგრამ მე რა მოხდა მაგ გადაწრების გულისთვის რა, მე და თეშვილი მას ამბობდა რომ აი ცოდვა გიწიაო და ნუ ალბათ ცოდვა მიწია სწორედ იმ ადგილას სადაც გადავასწარი დავკარგე მართვა და დავეჯახე ბარიერს, ნუ ესეც ხდება და ისეც ხდება, ანუ ყველაფერი ხდება და ერთ შეჯიბზე მოხდა ყველაფერი და ნუ ასე და ესეა და მაგიტომაც არის სანახაობრივი დრიფტ. ძალიან საინტერესო შეჯიბრი იყო და მინდა რომ ზოგადად შეაჯამოთ. ძალიან მასშტაბური გამოვიდა, წლებია ტრეკზე არ ჩატარებულა და მე ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს ამაში, ჯერ შენ განაჩვენოთ, მე ნოდოც მოგვიყვება ის აზრს. ანუ შეჯიბზე ვიტყვი რომ ძალიან ეფექტური შეჯიბრი იყო, ყველა შემთხვევაში მიუხედავად ამდენი გაუმართლებლობისა და მიუხედავად იმისა რომ ხალხელოდა ისე დუელებს როგორიც არის მაგალითად ნოდო და ბუჩკი, მე და ბუჩკი, მე და ნოდო და ასე შემდეგ და ჩვენც ველოდით აი ამ დუელს მართლა ოღონდ, იმიტომ რომ აი მზად ვიყავით იმის რომ ზე სანახაობა დაგვედგა, მაგრამ ნუ ისე მოხდა რომ სანახაობა მაინც იმდენად ვერ გამოვიდა, მაგრამ შეჯიბრი მაინც ეფექტური იყო, ნუ იმიტომ რომ ტრასა იყო ძალიან ისეთი უჩვეულო, ყველასთვის ახალი ტრასა იყო, სწრაფი ტრასა იყო და ნუ სწრაფთან ერთად იყო ნუ ასე ძალიან აგრესიული ტრასა და შესაბამისად ამიტომაც გამოვიდა ესეთი ეფექტური გარბენები. პირადად ჩემზე ვიტყვი, კარგად მოვერგე, ანუ იოლად მოვერგე ტრასას, მშალი იყო, თუსველი იყო, ერთნაირად კარგად გავდიოდი გარეზღვარზე, ანუ მეცადინეობდი, მოდი ღიად ვიტყვი ამას, მეცადინეობდი იმისთვის, რომ მომავალში ანუ ევროპის ჩემპიონატზე მქონოდა ის რომ ზღვარი სადა აქვს ჩემ ავტომობილს, იმიტომ თავიდან ბოლომდე რაღაცები გადავაწყვეთ, მაინც უფრო მორჩილი გავხადე ჩემი ავტომობილი, ანუ იქაურობა გამოცდილება მომცა ის რომ მორჩილია, რასაც ვეუბნები იმას აკეთებს, ანუ კი არა მართა ველაპარაკები, ვეუბნები ხლა ზოლს გაყევი და ზოლს მიყვება რა, მაგრამ ნუ შეიძლება ბოლოს ძალიან მენდე და თლა ზოლს არ გაყვა და ბარიერთან იმიტომ დავაფინიშე რა, მაგრამ ნუ ესეა მორჩილია ჩემი ავტომობილი, ეს გარედან თვალთან შეიმჩნევა ალბათ, ანუ ზუსტად იქ მიდის სადაც მინდა რომ წავიდეს და ნუ რამოდენიმე ბრძოლას, ანუ წყვილებში არ მქონდა კარგი ბრძოლები, მინდოდა რომ ესეთი ახლო ბრძოლები მქონოდა და უკვე ნახევარფინალში, ფინალში ველოდებოდი რომ ესეთი ბრძოლები მქონოდა, ნუ ასიზამ უკვე ბრძოლის პირამდე მივედი, მაშინ დაზიანდა ჩემი ავტომობილი და თვლად ისე არ გამოვიდა როგორც მინდოდა, მაგრამ ჯამში ვიტყვი რომ შეჯიბრი ძალიან კარგი იყო, ნუ გამარჯვებულს მინდა მივულოცო რა თქმა უნდა და ასე მივულოცო ბუჩკისაც, იმიტომ რომ ბუჩკი ხაზგასმით ვიტყვი რომ აქამდე ესე არ მომწონებია, სულ მინდოდა რომ მეტი მიმეღო მისგან, გადაზღვეულად მართავდა უფრო ავტომობილს, რაც არაპროფესიონალების თვალით არ ჩანს, მაგრამ პროფესიონალების თვალით ჩანს და ეხლა იყო ბუჩკი, სიმაღლეზე იყო ბუჩკი, როცა მართლა არაზღვევდა არაფერს, ანუ ყველაფერი დადო სასწორზე და ფინალიც სწორედ ამის მაგალითი იყო, იმდენად აგრესიულად შეუტია რომ ნუ ბოლო მომენტამდე, ანუ დადო იმაზე, ყველაფერი დადო იმაზე რომ შეცდომა დაეშვა ნოდოს და არა თვითონ ნოდომ, იმ შემთხვევაში შეცდომა არ დაუშვა, ბოლომდე მაქსიმალურად გამოიყენა ტრასა და შესაბამისად ნუ მოხდა ის რომ შეჯახება მოხდა, რამაც ნუ ფინალის სილამაზე ჩააგდო, მაგრამ წარმატება მოუტანა ნოდოს და ჩემთვის ძალიან დიდი ფასი მოუტანა ბუჩკის. მე დავიწყე საკვალიფიკაციო გარბენები და როცა ცხრილი დადგა უკვე, მაქედონიაში წავა ჩემთვის უკვე ეს ემოციები შეჯიბრისაც არის. ცხრილში მეუდის უწევდა უკვე ვახოსთან ბრძოლა. ჯგუფები ესე გადანაწილდა, ანუ მე უკვე ვიცოდი რომ ნუ რა თქმა უნდა ფინალამდეც მისასვლელი ვარ, რა თქმა უნდა. ცხელს უყურებს, არ ვიცოდი ალექსანდრე ხეროდინაშვილს თუ შეხვდებოდი, ნუ ალექსანდრესთან ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდა, ნუ ამაზე ვისაუბრეთ, ნუ საბურავებიდან გამომდინარე. ძალიან მაინტერესებდა, მეც მაგას შეტყოდი ზუსტად, რომ მეუდის და ვახოს შეხვედრა მაინტერესებდა, ნუ ძალიან საინტერესო. საბოლოო ჯამში არაფერს არ მაზღობდა, იქიდან გამომდინარე ყველა მე პრობლემა. შეჯიბრი საბოლოო ჯამში მართლა კაი გამოვიდა, მინდა ყველას ვთქვა ძალიან დიდი მადლობა, ვინც მოვიდა და გვერდზე დაგვიდგა და ასე ყველა მრბოლელს, იმიტომ რომ ყველა ჩემი აზრით მაქსიმალური გააკეთა, ძალიან ბევრი მრბოლელი იყო ვინც საერთოდ წარზე ვერ გამოვიდა, მაგრამ
ბევრი კვირა დახარჯა იმისთვის, რომ სტარტზე მოსულიყო და დამდგარიყო. რაც შეეხება თვითონ ანუ ამ ყველაფერს მე არ გავმართლა სამწუხაროდ, იმედია შემდეგში გავმართლებს. Ну, იმასაც დავამატებ, რომ მეუდთანაც ძალიან მინდა შეხვედრა. ამ ფინალში თუ ნახევარ ფინალში იქნება გამოდინარე, რომ ვიტყვი იმას, რომ საერთოდ არ მოგვიწია ერთმანეთთან შეხვედრა. აი შეხვედრა რაც კი ორი მონსტრი ერთმანეთს არ შეხვედრა, შეჯიბზე. ესე დავატაკე, მაშინ შე ძალიან ხშირად და ну, каре визуалитец გვეთყობა, რომ უკვე დაყრა და ხანახა ვარჯიშმე დაყრილი აქვს რომ ყველაფერს ავტომობილები იმდეს გვთყავთ რომ იქითაკეთ, მაგრამ ну, შეჯიბრი მაინც შეჯიბრია და საინტერესოა, რა თქმა უნდა. მით უმეტეს გულშემატკივრობის ველოდებით. საბოლოო ჯამში კარგი გამოვიდა, მაგრამ უფრო მეტიც შეიძლებოდა ყოფილიყო პატარ-პატარა გამართლებები, რომ ყოფილიყო საბოლოო ჯამში. ძალიან დიდი მადლობა, ნოდო მეულ აკაც ევროპაშიც როგორც ხვებს თქვენს ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ.